გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. ევროპულ სასამართლოში საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ მოსმენა უკვე დასრულდა. ევროპული სასამართლოს დღევანდელი ეს მთავარი თემა არის ჩვენი გადაცემის განხილვის საგანი. ინტერაქტივის შეკითხვა კი შემდეგი რა მოლოდინები აქვთ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. თქვენი აზრი ჩვენთვის მნიშვნელოვანია და დაგვირეკეთ რადიო იმედის პირდაპირ ეთერში ნომრებზე 2 92 11 88 2 92 11 99-ზე. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს. ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ ბოლო ზეპირი მოსმენა უკვე დასრულდა. 17 მოსამართლისგან შემდგარ დიდ პალატას თავდაპირველად საქართველოს სახელმწიფოს ადვოკატმა ბენ ემერსონმა, შემდეგ მოპასუხეებმა, რუსეთის იუსტიციის სამინისტრის მოადგილემ და ადვოკატმა მიმართეს, როგორც მოგეხსენებათ, სასამართლო პასუხს საბოლოოდ გამოიტანს მოგვიანებით. ეს არ იქნება უახლოეს პერიოდში, გადაწყვეტილება სავარაუდოდ რამდენიმე თვეში გამოცხადდება. მოლოდინი იყო საკმაოდ მაღალი, ეს იყო ერთგვარი მნიშვნელოვანი თემა, რადგან მოგეხსენებათ ამ ბოლო მესამე მოსმენამდე საქართველოს საკმაოდ ხანგრძლივი გზა გამოიარა. შესაბამისად, რადგან დღეს იყო ეს ევროპულ სასამართლოში განხილვის საგანი, ჩვენს გადაცემის დღევანდელ თავარ თემად სწორედ ეს საკითხი გამოვიტანეთ. ინტერაქტივის შეკითხვა კი გვაქვს შემდეგი რა მოლოდინები გაქვთ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ტრადიციულად შეგიძლიათ დარეკოთ რადიო იმედის პირდაპირ ეთერში ნომრებზე 292 11 88 292 11 99. ასევე შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 917778 გზავნილის ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს შეესაბამება. სანამ თქვენ დაგვირეკავთ, ჩვენ სატელეფონო დიალოგს შემოგთავაზებთ, გავესაუბრებით პოლიტოლოგს ბატონ სოსო ცისკარიშვილს, რომელიც უკვე ხაზზეა. ბატონო სოსო, საღამოშვიდობისა. მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელს. ბატონო სოსო, უღრმესი მადლობა, რომ ახერხებთ გვერდთვებით პირდაპირ ეთერში და პირველ რიგში თქვენი პირადი შეფასება მოლოდინი როგორი იქნება? ჩვენ ვიცით, რომ უახლოეს დღეებში და ორ კვირაში არ იქნება პასუხი, გამოცხადდება რამდენიმე თვეში. რამდენად როგორი სახის გადაწყვეტილების იმედი გაქვთ რეალურად რო შევაფასოთ მდგომარეობა, რადგან არ არის მარტივი საქმე და საკითხი. ჩემს აზრით, 10 წლიანი ცდელობა იმისა, რომ ბოლოს დამდგარიყო სამართლიანი, უკვე მიმანიშნებელია იმაზე, რომ რამოდენიმე თვე აღარ არის ის დრო, რომელიც ჩვენ მოგვეჩვენოს ძალიან ძნელ ვადად. ეს სტრასბურგის სასამართლოს ჩვეული ხერხია და დიდი ალბათობით ჩემს აზრით უნდა მოველოდოთ სამართლიან, ანუ ობიექტურ განაჩენს. იქნება ეს 1 თუ 2 თვის შემდეგ. ფაქტია, რომ 10 წელია ჩვენ ამაზე ვფიქრობთ. ბევრი შრომა ჩვენი ყოფილი და დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა იმისთვის, რომ აღწერა იმ ზაკრული თემისა, რასაც ჩვენ ვაკვირდებით და დიდი ალბათობით ცხადია, ეს იქნება გაზიარებული. მიუხედავად იმისა, როგორი იქნება შედეგი, თუნდაც საერთლიანი გადაწყვეტილების შემდეგ. აი იქ შედეგი შეიძლება იყოს განსხვავებული წარმოდგენები, რადგან რუსეთის ხელისუფლებათა ხელმოწერა ორშაურადაც არ ღირს. კარგად გვახსოვს, რომ უკრაინის ტერიტორიის შეუხებლობა და გარანტის სახით გახვდათ რუსეთი, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ინგლისთან ერთად და 1994 წელს რომ მოაწერა ხელი რუსეთმა
2014-ში უკვე დაავიწყდა როგორც ჩანს თავისი აუცილებელი ჩართვების ის თემები, რადგან საუბრობთ ერთული იარაღი გამოართვეს დროულად უკრაინას, შემდეგ კი უკვე რუსეთი გაბატონდა იმ ტერიტორიებზე, რომელიც აღიქმებოდა უკრაინად. სტრასბურგის სასამართლო რასაკვირველია იქნება ძალიან თავშეკავებული რაიმე სახის ემოციებისგან, მაგრამ მათ საკმაოდ მეტი აქვს ის თემა მიღებული ჩვენი ხელისუფლებებისგან, რომ არ იყოს რაიმე დამატებითი კითხვები. ბატონო სოსო, დიახ, ერთიც რომ იქნებ ისიც გაიზიარონ, რომ როდესაც დაიწყო რუსეთის ჯარების შემოსვლა სამხრეთ ოსეთში, მედვედევი იმდროინდელი პრეზიდენტი ბრძანებდა, რომ ჯარი იმიტომ შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე, რომ ცხინვალში 2000 ოსი მოსახლის ცხედარით იყო მოფენილი მთელი ქალაქი. მას შემდეგ დასაკვირველია, არავის ნოსვლია აზრად, რომ წყარო მაინც დაესახელებია ასეთი იმის სამარცხვინო გამონათქვამებისთვის, დღესაც დასაკვირველია რუსეთი ეცნება და დიდი ალბათობით მიაღწევს კიდეც იმას, რომ დიახ, მას გაამტყუნებენ, მაგრამ არანაირის ნაბიჯს არ იქნება ადგილი თავად 2008 წლის აგვისტოში ხელმოწერილ დოკუმენტს, რომლის მიმართ ძალიან მიუღებელი დამოუკიდებულება აქვს დღემდე რუსეთის ხელისუფლებას. ბატონო სოსო, დაახლოებით ამ მიმართულებით მინდოდა კითხვის დასმა, მოგეხსენებათ საქართველოს სახელმწიფოს ადვოკატი ბენ ემერსონია და მან დღეს გააკეთა განცხადება, რომ რუსეთი ევროპის ადამიანის უფლებათა კონვენციიდან გამოსვლით და სასამართლოს დაფინანსების შეწყვეტით იმუქრება, თუ სასამართლოს გადაწყვეტილება მის წინააღმდეგ იქნება მიმართული. გარდიანთან საუბარში აღნიშნა მან ეს და ერთგვარი ნიშანია იმისა, თუ რამდენად დიდ შეფასებას აძლევს და რამდენად უნიშნულოვანესია რუსეთისთვის, ესე იგი ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილება. აი ესეთი ტიპის ტიპის ქმედებები, რომელზეც საუბრობს ბენ ემერსონი, ადვოკატი, რუსეთის მხრიდან რა ტიპის შედეგის მომტანი შეიძლება იყოს მისთვის? მოახერხებს იგი რაიმე ტიპის გავლენის მოხდენას სასამართლოს მიუკერძოებელ გადაწყვეტილებაზე, თუ მაინც ექნება რჩება რაღაცა მექანიზმები, რომ ბოლომდე, ასე ვთქვათ, ამ გადაწყვეტილებაში არ იყოს მინიმუმ გაკრიტიკებული. ეს მიდგომა რუსეთისთვის არ ახალია. ისინი ხან ეუთოს ემუქრებიან, ხან გაეროს ემუქრებიან, რომ შეუწყვეტენ დაფინანსებას. ეს სამწუხარო რეალობაა, რომ საკმაოდ ძლიერი არგუმენტია რუსეთის სასარგებლოდ, მაგრამ ბოლოს და ბოლოს უნდა დამთავრდეს ეს რევერანსები რუსეთის მიმართ და ამის წინაპირობად შეიძლება აღიქვას დღევანდელი რეალობა, რასაც ჩვენ ვაკვირდებით როგორც ვაშინგტონიდან, ასევე ლონდონიდან, ასევე ბრიუსელიდან და უკვე პარიზიდანაც ერთადერთი ბერლინია, რომელიც ყველაფერს იზამს, რომ არ გაუბრაზდეს მას კრემლი. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონო სოსო, რომ გამონახეთ დრო და ვისაუბრეთ ამ თემაზე პირდაპირ ეთერში. ბატონი სოსო ცისკარიშვილი, პოლიტოლოგი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ევროპულ სასამართლოში განიხილეს
მესამე მოსმენა იყო საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ და როგორც უკვე მოგახსენეთ ბოლო ზეპირი მოსმენა დასრულდა და პასუხი კი გადაწყვეტილება სასამართლოს მხრიდან სავარაუდოდ რამდენიმე თვეში გამოცხადდება. მსმენელია მე მგონი ხაზზე და თუ გვაქვს სარეკლამო ჭრამდე დრო საღამოშვიდობისა გესმით ჩემი? დიახ, გამარჯობა. სარეკლამო ჭრამდე გვაქვს ზუსტად 30 წამი და გთხოვთ ამ დროში გითხრათ თქვენი სათქმელი. ეგრეთ ხოთათოა მე დავრეკავ მაშინ, რა ვიცი. რა ვიცი, მე მგონი მოასწრებთ. გვაძლევენ დროს დაახლოებით 45 წამი გვაქვს დრო გისმენთ. გააკეთეთ. ძელი კითხვა მოკლედ ითქმის. დასაწყისიდან გამომდინარე შეიძლება ეთქვას, რომ რუსეთის განცხადება დაეწყო 92 წლის წინ ქართველმა იოსებ სტალინმა, რომელიც იყო ქართველი სამხრეთ ოსეთის დაუკითხავად სამხრეთ ოსეთი მიუერთა საქართველოს. აი, როდესაც უკვე ესეთი აბსურდი და ანომალიით იწყებს რუსეთი პრაქტიკულად ჩვენდამი თავის მართლებას, რაც ისტორიაში არ წერილა, არც მანამდე ყოფილა სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე არ შეიძლება ყოფილიყო ნიქოზისა და ცხინვალის ეპარქია. ისინი იმ ხელას სიცრუეზე მიდიან, იმის გამო სასამართლოს აფინანსებენ. გონიათ რომ ფული ჯოჯოხეთს ანათებს. და აქედან გამომდინარე, უკვე ხელისუფლება მიმჩენმა ინგლისელმა ადვოკატმა, რომელიც რუსების წინააღმდეგ იმჯდის და აქ ჩანერგილი ასე რუსეთინების წინააღმდეგად, რომლებიც ჩუმად არიან ამ ტოტალურ სამართლებაზე, ხმა უნდა ამოიღონ და გაუქმნონ ევროპაში, გაეროში, აი ზუსტად ისე ცრუ საბჭოთა სამხრეთ ოსეთის წარმონაქმნი. რუსებს ამაზე სალაპარაკო არ ქონდათ. ხო, აი აქედან უნდა დავიწყოთ ჩვენ ინფორმაციული ომის მოგებით იმ ტერიტორიების დაბრუნება. და უნდა განხორციელდეს ისეთივე გეგმა, როგორც განხორციელდა რუსების მიერ წარქმეულ სამართლებრივ დროებით GDS-ა და ნატოს ფერგეს შორის. ჩვენ სხვა არჩევანი არ აგვაქვს, ყველა ევროპელი ექსპერტი მოგვიტკეს აქეთკე. ჩვენ ფინელებივით ვერ დაუწყებთ ომს რუსეთს, იმიტომ რომ წავაგებთ. არამედ ფერგესავით უნდა მოვიწეთ და მოვიხმარიოთ ნატო თუ რამე გვინდა. თორსა მაშინ წყალი უნდა ვნახოთ რუსებთან, რომ რუსეთულობიდან გამომდინარე, რაც არაფერს არ მოგწევს. დიდი მადლობა იმისთვის, რომ დარეკეთ და თქვენი აზრი გამოთქვით ამ თემასთან მიმართებაში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღეს საუბრობთ ევროპულ სასამართლოში გამართულ ზეპირ მოსმენაზე, რომელიც უკვე დასრულდა საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ. რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზა და კვლავ განვაგრძობთ პირდაპირ ეთერში დიალოგს. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს. კვლავ პირდაპირ ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს. ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ. დღევანდელი სასაუბრო თემა ევროპული სასამართლო საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ ინტერაქტივის კითხვა კი შემდეგი. რა მოლოდინი გაქვთ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენებათ, ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ დაახლოებით საათნახევრის წინ ბოლო ზეპირი მოსმენა უკვე დასრულდა და ასევე როგორც უკვე გითხარით, პასუხი სასამართლოს მხრიდან არ იქნება უახლოეს პერიოდში საბოლოო გადაწყვეტილებას სავარაუდოდ სასამართლო რამდენიმე თვეში გამოაცხადებს, როგორც უკვე მოგეხსენებათ, საქართველოს რუსეთს 2008 წლის ომის დროს და მის შემდგომ განვითარებული პროცესებისას ევროპული კონვენციის 8 მუხლის დარღვევაში ედავება, მათ შორისაა წამება, არაადამიანური მოპყრობა და საქართველოს მოქალაქეების გაძევება. ქართული მხარის ინტერესებს ბრიტანელი ადვოკატები იცავენ. საქართველოს სტრასბურგის სასამართლოზე 700 მტკიცებულება აქვს წარდგენილი. მათ შორის არის ასევე დაზარალებულთა ჩვენებებიც. 292 1188 ან 292 1199-ზე შეგიძლიათ დარეკოთ და ამ თემაზე თქვენი ზარი დააფიქსიროთ. გარდა ამისა შეგიძლიათ თქვენი აზრი დააფიქსიროთ. გარდა ამისა შეგიძლიათ ასევე გამოგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 917778 და გაგიმეორებთ კიდევ ერთხელ, რომ ამ შემთხვევაში გზავნილის ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს შეესაბამება. სანამ დაგვირეკავთ, კიდევ ერთ სატელეფონო დიალოგს შემოგთავაზებთ დამოუკიდებელ ანალიტიკოს ბატონ ზაალ ანჯაფარიძეს გავესაუბრებით, რომელიც უკვე ხაზია. საღამოშვიდობისა ბატონ ზაალ. მოგესალმებით ხეს წმინდანს. ბატონ ზაალ, დიდი მადლობა რომ გვერდით პირდაპირ ეთერში. როგორც უკვე მოგეხსენებათ, დასრულდა ბოლო ზეპირი მოსმენა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში და რამდენიმე წლიანი წვალება და
საკმაოდ გრძელვადიანი მუშაობა დასჭირდა საქართველოს მთავრობების წარმომადგენლებს დასჭირდათ იმისთვის რომ მივსულიყავით აქამდე. გასაგებია ის რომ გადაწყვეტილება იქნება რამდენიმე თვეში და მანამდე ასე ვთქვათ ისევ მოლოდინის რეჟიმში ვართ. თქვენი პირადი მოლოდინი როგორია? რა ტიპის იქნება საბოლოო გადაწყვეტილება ევროპულ ადამიანის უფლება და ევროპულ სასამართლოში, რომლის სასამართლოს სიტყვაც და გადაწყვეტილებას ასე ვთქვათ საკმაოდ წონიანია არა მხოლოდ ევროპაში. მოლოდინი რა თქმა უნდა ყოველს გვაქვს პოზიტიური უპირატესობის ჩვენი სურვილია, მაგრამ ინფორმაციის დეფიციტის პირობებში, როდესაც ჩვენ არ ვიცით თუ რა არგუმენტები, რა კონტრარგუმენტები წარმოადგენა რუსულმა მხარემ ამ მოსმენის დროს და რამდენად გაიზიარა ისინი სტრასბურგის სასამართლომ დღეს ნამდვილად რთულია რამე ცალსახა შეფასების მიცემა თუ რა გადაწყვეტილებას გამოიტანს ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლო. რუსეთს მოგეხსენებათ ტრადიციულად აქვს ევროპულ სტრუქტურებზე ზემოქმედების სხვადასხვა ბერკეტები და უკვე გამოჩნდა ცნობები იმის თაობაზე, რომ ის სხვადასხვა ფორმატებში ლობირებდა იმას, რომ სასამართლოს მიიღო გადაწყვეტილება ისეთი როგორც სულს მოსკოვს. აქ არის იგივე სასამართლოს დაფინანსების შეწყვეტის მუხარა ევროპის ადამიანის უფლებათა კონვენციიდან გასვლა და სხვადასხვა ტიპის საქმე შეწოლებოდა მუხარები, მათ ეს თქვათ ტექნიკა უკვე კარგად ათვისეს და რამდენჯერმე წარმატებითაც გამოიყენეს და იყოფს თამაშობენ ევროპელთა განწყობაზე, რომ თქვათ შეგვია რუსეთთან ისე დიალოგი ვიდრე მისია თქვათ აგვერდზე გაყენება. ასე რომ ნახოთ კონიუნქტურა ძლევს თქვათ გადაწყვეტილების მიღებას თუ მაინც სამართლიანობა იზეიმებს. ამ ეტაპზე რთულია არამე ესეთი სასახა პროგნოზის გაკეთება, როგორც გითხარით. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საქართველოს მხარემ ძალიან ბევრი და მყარი მტკიცებულებები წარადგინა, ალბათ უნდა ივარაუდოთ ის, რომ სტრასბურგის სასამართლო მხად თქვათ ამ ველების იგნორირებას ვერ მოახერხებს. გასაგებია. ბატონ ზაალ, საქართველოში ყოველს მოლოდინი აქვს იმისა, რომ ევროპულ სასამართლოში ასე ვთქვათ სიმართლე იზეიმებს და იმ ფაქტებზე დაყრდნობით, რაც რეალურად იყო აქ და 2008 წლის განმავლობაში 8 წლის იმ მცირე მონაკვეთში, რაც გადაიტანა საქართველომ, ეს ყველაფერი ასე ვთქვათ გაცოცხლებული იქნება დოკუმენტების სახით და იმედია, რომ მოსამართლეები ამ ყველაფერს სწორად აღიქვამენ და შეფასება ექნებათ ისეთი როგორიც უნდა იყოს, მაგრამ მოდით ასეთი ვარიაცია დაუშვათ, რომ მათი გადაწყვეტილება არის იმ საქართველოს მიერ წარდგენილი დოკუმენტების ასე ვთქვათ მაქსიმალურად ადეკვატური, რა თქმა უნდა რუსეთსაც აქვს თავისი არგუმენტები, ეს ყველაფერი წარდგენილი იქნება და დაუშვათ, რომ გადაწყვეტილება არის საკმაოდ რადიკალური, ცალსახა თუ არა ასე ვთქვათ მკვეთრი, მკაფიოდ გამოხატული და ასე ვთქვათ ისეთი, რომელიც არ მოეწონება რუსეთის ფედერაციას. მისი მხრიდან ის მუხარები, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, იგივე გამოსვლა ევროპის ადამიანის უფლებათა კონვენციიდან, სასამართლოს დაფინანსების შეწყვეტა და ასე შემდეგ, ის ბერკეტები, რაც ისედაც მას გააჩნია. ამ მხრივ რეალურად მართლა გამოიყენებს ამ ბერკეტებს რუსეთი მართლა როგორი ტიპის შეიძლება იყოს ასეთ შემთხვევაში რუსეთის ფედერაციის მხრიდან ქმედება? რუსეთის ფედერაცია სავარაუდოდ ალბათ დააკვირდება თუ როგორი იქნება კონიუნქტურა. რა თქმა უნდა ისინი შეეცდებიან მოიპოვონ წინარე ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ თქვათ როგორი შეიძლება იყოს გადაწყვეტილება, მათ აქვთ სამისოთ
სხვადასხვა საშუალებები მე არც იმას გამოურიცხავ რომ სასამართლომ შეიძლება მიიღოს ესეთი შუალედური გადაწყვეტილება რომ თქვა როგორც კითხვა ჰასწვადი დადასტურდა არც შამფური რაც არ იქნება პირველი ოფიციალური დოკუმენტების შემთხვევაში შეიძლება დაიმუქროს რაღაცის გაკეთებით, მაგრამ ეს აუცილებლად არ ნიშნავს იმას, რომ ის ამას აუცილებლად გააკეთებს. უბრალოდ ეს მუქარა არის ესე ვთქვათ ზეწოლის იარაღი, როგორც გითხარით. ანუ რუსეთი ყოველთვის იმოქმედებს იქიდან გამომდინარე, რომ საკუთარი ინტერესები დააზიანოს და თუგი ის როგორც გითხარით გავა ევროპის ადამიანის უფლებათა კონვენციიდან ეს რა თქმა უნდა მისთვის იქნება ძალიან სერიოზული პოლიტიკური და რეპუტაციული დანაკარგი და კიდევ უფრო გააძლიერებს მის საერთაშორისო იზოლაციას და რამდენად შედის ეს რუსეთის ინტერესებში მე მგონი რომ არ შედის. ამიტომაც მე ვფიქრობ რომ ეს უფრო მუქარა არის იმის გამო რომ სასამართლოზე გაგავლენა მოახდინოს. და ბოლო კითხვა ბატონო ზაალ, ტექნიკური თვალსაზრისით ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს გადაწყვეტილებაში რა ტიპის მექანიზმები შეიძლება ასე ვთქვათ კომპენსაციის სახით დააკისროს რუსეთს რა სავარაუდოდ როგორც არ გამორიცხავთ? ჭითანა არის კომპენსაციის მექანიზმები მრავალგვარი ალბათ ძირითადად მაინც წავა საუბარი ფინანსურ კომპენსაციაზე მე ასე ვფიქრობ. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონო ზაალ იმისთვის რომ მოახერხეთ და ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში გითხარით თქვენი აზრი ამ თემაზე. ბატონი ზაალ ანჯაფარიძე დამოუკიდებელი ანალიტიკოსი გვერდთვება და პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ დღეს ბოლოს ზეპირი მოსმენა გაიმართა რომელიც დასრულდა და გადაწყვეტილება სავარაუდოდ რამდენიმე თვეში გამოცხადდება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ დღეს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ ბოლო მოსმენა გაიმართა. საქართველოს აგვისტოს ომის საქმეზე რუსეთის წინააღმდეგ განაცხადი ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში ჯერ კიდევ 2008 წლის 11 აგვისტოს შეიტანა, თუმცა საბოლოოდ ის დასაშვებად მხოლოდ 2011 წლის 13 დეკემბერს იქნა ცნობილი. საქართველოს რუსეთს 2008 წლის აგვისტოში მის მიერ საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული აგრესიის შემდგომ პერიოდშიც ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით, ასევე მისი ოქმებით გარანტირებული ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა უხეშ და მასობრივ დარღვევებს ედავება. კერძოდ საქართველოს მიიჩნევს რომ რუსეთმა სიცოცხლის უფლების, წამების აკრძალვის, არაჰუმანური და დამამცირებელი მოპყრობის, თავისუფლებისა და უსაფრთხოების უფლების გადაადგილების თავისუფლების შესახებ კონვენციის მუხლები დაარღვია და კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ საქართველოს სტრასბურგის სასამართლოზე 700 მტკიცებულება წარადგინა, მათ შორის დაზარალებულთა ჩვენებები. ჩვენი გადაცემისთვის გამოყოფილი დრო პრინციპში დასასრულს უახლოვდება და ვიდრე ერთმანეთს დაამშვიდობებით კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა ვიხევ.lg ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას ვახორციელებთ და ასე ვცდილობ დავეხმაროთ მათ ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. ამ კვირაში ჩვენ 36 წლის ანა ბარამიძეს ვეხმარებით, მას ჰოჩკინის კლასიკური ლიმფომა, სკლეროზული ვარიანტი აქვს და ძვლის ტვინის ტრანსპლანტაცია სჭირდება, რაც 14800 ლარი ღირს. მის დასახმარებლად შეგიძლიათ ეწვიოთ და დამატებით ინფორმაციისთვის ვებგვერდს ვიხევ.lg. გარდა ამისა, შეგიძლიათ დარეკოთ ტელეფონის შემდეგ ნომერზე 0917 71082 ზარისღირებულება 1 ლარია. დიდი მადლობა რომ უსმენდით ერთმანეთს დროებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.